იყალთოში კულტურული მემკვიდრეობის დესპანების აკადემია დაფუძნდა, ღონისძიება იყალთოს აკადემიის ტერიტორიაზე გაიმართა. Და მასში მონაწილეობას თელავის თემის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლები ღებულობდნენ. Პროექტში მონაწილე სკოლებმა მატერიალური და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნიმუშები წარმოადგინეს. Სტუმრებს კი ადგილზე ტრადიციული საკვების დაგემოვნების საშუალებაც ჰქონდათ. Ჩვენი კორესპონდენტი ერეკლე ცოცანძის სიუჟეტიდან შეიტყობთ დეტალებს. ერთი წლის წინ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ინიციატივით თელავის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში საპილოტო პროექტი კულტურული მემკვიდრეობის დესპანი დაინერგა. Პროექტის მიხედვით მოსწავლეებს უნდა წარმოეჩინათ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნიმუშები და გაეწიათ მათი ლობირება. მოგვიანებით თელავში გამართული შუალედური ანგარიშის შემდეგ გადაწყდა, რომ იყალთოში კულტურული მემკვიდრეობის დესპანთა აკადემია დაფუძნდებოდა. 24-ის იყალთოს აკადემიამ სწორედ ამ გრანდიოზულ ღონისძიებას უმასპინძლა, სადაც თელავის თემის მუნიციპალიტეტის მოსწავლეებმა მათი სოფლისთვის დამახასიათებელი კულტურული მემკვიდრეობის ნიმუშები გამოფინეს. Კულტურული მემკვიდრეობა, როგორც მატერიალური, ისე არამატერიალური წარმოდგენილი, ბავშვების ნახელავი აქვს წარმოდგენილი, თითოეული ბავშვი ზოგი ხატავს, ზოგი ქსოვს, ზოგი ქარგავს. საშემსრულებლო ხელოვნება შედის არამატერიალურში. Რაც აქ იხილეთ, ყველაფერი არის კულტურული მემკვიდრეობის ფარგლებში და ბავშვების აქტივობებია, ასე ითვალისწინებს ჩვენი პროექტი. ღონისძიებაზე დამსწრეებს კახური ღვინის, გუდის ყველის თუ სხვა ტრადიციული საკვების დაგემოვნება შეეძლოთ. მოწვეულ სტუმრებს შორის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელები და საქართველოს პარლამენტში თელავის მაჟორიტარი დეპუტატი გელა სამხარაული იმყოფებოდნენ. Სტუმრებმა ღონისძიება დადებითად შეაფასეს და იმედი გამოთქვეს, რომ ეს დღე ტრადიციულ ხასიათს მიიღებს. Მიმაჩნია, რომ ეს პოტენციალი ჩვენ არ უნდა დავკარგოთ, უნდა მაქსიმალურად გამოვიყენოთ. ხელი შეუწყოთ იმ ძველი ტრადიციების გაგრძელებას, პირიქით უფრო მეტად გავრცობას ჩვენს მოსახლეობაში. ეს არის როგორც ჩვენი იდენტობისთვის აუცილებელი, ასევე მნიშვნელოვანი და საინტერესო ჩვენი ტურისტებისთვის. ეს არის მართლა ძალზედ მნიშვნელოვანი, როცა მოზარდები სკოლის ასაკიდან ეზიარებიან თავის მემკვიდრეობას, ტრადიციებს და სწორედ ამ ტრადიციებზე იზრდებიან. ასე რომ ძირითადი აზრი ამ პროექტისა გახლავს სწორედ ეს, რომ ისინი ბავშვობიდან არიან კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მიმართ მოწოდებული, მათი დაცვის მიმართ, იმ ტრადიციების შემონახვის მიმართ, რაც ჩვენმა წინაპრებმა გადმოგვცეს ჩვენ დღემდე. როგორც პროექტის ხელმძღვანელმა დალია ბაშიძემ ჩვენთან საუბარში განაცხადა, უახლოეს მომავალში გამოვა ბროშურა, რომელშიც პროექტის ყველა მონაწილის აქტივობა იქნება ასახული. შემდეგში ჩვენ ვაპირებთ უკვე ამ პროექტის ფარგლებში თითოეული მუნიციპალიტეტის მიხედვით საკრებულების გამოცემას, რომელშიც შევა ყველა აქტივობა, თითოეული ბავშვის, თითოეული რაიონების შეჯერდება ეს ყველაფერი და ალბათ 1-8 კრებული გამოვა, სადაც აისახება ამ ბავშვების აქტივობების შემოქმედებითი, რაც ეხება მატერიალურ და არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობას. ღონისძიების მონაწილეთა და სტუმრების განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ ასეთი საინტერესო აქტივობები ხშირი იყოს. ძალიან მომწონს საინტერესო ღონისძიება ამართა, ბავშვებიც ეს კარგად იცეკვეს, ასე ვთქვით, და მოკლედ ძალიან კმაყოფილი ვარ. ეს ღონისძიება, მე ესე ვფიქრობ, რომ ყველა სოფელია თუ კუთხის ტრადიციების გაცნობის მიზნით ტარდება. იმიტომ რომ, როგორც თქვენ ხედავთ, ყველას აქვს თავისი კულტურა, თავისი ადაწესი აღწერილი თავის კუთხეში. და მე ძალიან მომწონს ეს ღონისძიება, რადგან გავეცანი, ბევრი კულტურა და წესი და ადაწესი არ ვიცოდი, ვის როგორ უნდა გაეკეთებინა, ამიტომ ყველაფერში გავერკვია დღესდღეობით. დღის ბოლოს ორგანიზატორებმა კულტურული მემკვიდრეობის ყველა დესპანს სიმბოლური საჩუქრები გადასცეს. აღნიშნული პროექტის მეორე ეტაპი კი უკვე შემოდგომიდან დაიწყება და დღესასწაულიც ყოველწლიურ ტრადიციულ ხასიათს მიიღებს.